მზადება პროკურატურის რეფორმისთვის ხელისუფლება გეგმებზე საუბრობს. ოპოზიცია კი პარალელურ რეჟიმში პროკურატურასთან ერთად სასამართლო სისტემის დამოუკიდებლობას ეჭვქვეშა აყენებს. დღეს 20:30-ში სტუდიის სტუმრები იქნებიან ქართული ოცნებიდან გიორგი კახიანი და თავისუფალი დემოკრატებიდან შალვა შავგულიძე. რამდენიმე წუთში ასევე მოისმენთ ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტობის კანდიდატის მამუკა კვარაცხელია შეფასებებს და დაპირებებს. კვარაცხელია დარწმუნებულია, რომ საქართველოს ნაკრები მისი პრეზიდენტობის შემთხვევაში მსოფლიოს 60 საუკეთესო გუნდ შორის მოხვდება. წინასაარჩევნო მარათონი და 20:30-ის პირისპირ მამუკა კვარაცხელია. მანამდე კი დღის მთავარი თემები. რამდენიმე წუთის წინ დასრულდა პრემიერ-მინისტრის შეხვედრა დახურულ კარს. მიღმა ეროვნული ბანკის პრეზიდენტსა და მთავრობის ეკონომიკურ გუნდთან. პარალელურად ცნობილი ხდება, რომ მართველი გუნდის მიერ მიღებულ კანონს საფინანსო ზედამხედველობის სამსახურის გამოყოფასთან დაკავშირებით ოპოზიცია სასამართლოში ასაჩივრებს. 39 დეპუტატის ხელმოწერით სარჩელი საკონსტიტუციო სასამართლოში ხვალშევა. ნაციონალური მოძრაობისა და თავისუფალი დემოკრატების წევრები ეროვნული ბანკის შესახებ კანონში შეტანილ ცვლილებებს არაკონსტიტუციურად მიიჩნევენ და აცხადებენ, რომ ზედამხედველობა ახლა ჩექმნილმა სამსახურმა მუშაობა არ უნდა დაიწყოს. მიშა ფეიქრიშვილი გვერდება ბოლო ინფორმაციით. პირდაპირ ეთერში მიშა, მოგესალმებით და გისმენთ. დავიწყოთ იმ შეხვედრით, რომელიც ამ წუთებში დასრულდა მთავრობის კანცელარიაში. ლარის კურსი და ის ახალი რეალობა, რომელიც შეიქმნა ეროვნული ბანკიდან ზედამხედველობის სამსახურის გამოყოფის შემდეგ, ეს იყო მთავარი თემა, რომლის შესახებაც ეროვნული ბანკის პრეზიდენტთან შეხვედრაზე მსჯელობდნენ პრემიერ-მინისტრი და მთავრობის ეკონომიკური გუნდის წარმომადგენლები. შეხვედრის მიმდინარეობისას მოკლე კომენტარი გააკეთა ფინანსთა მინისტრმა. ნოტარ ხადური აცხადებს, რომ მთავრობას აქვს კონკრეტული გეგმა, თუ როგორ შეიძლება თავიდან იქნას აცილებული ლარის კურსთან დაკავშირებით უკვე მომავალი რყევები და შესაბამისად მთავრობას აქვს ოპტიმისტური პროგნოზის, რომ უახლოეს მომავალში ქვეყანაში შემოვა გარკვეული თანხების მობილიზება მოხდება, რაც მოახდენს ლარის კურსის სტაბილურობას. სულ ეს წუთია, როგორც გითხარით, დასრულდა შეხვედრა და როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, შეხვედრის დასრულების შემდეგ შემაჯამებელი განცხადებების გაკეთებას გეგმავენ პრემიერ-მინისტრი და ეროვნული ბანკის პრეზიდენტი. მანამდე კი მოვისმინოთ ფინანსთა მინისტრის განცხადება. ლარის გასვლით კურსზე მოქმედი მაკროეკონომიკური ფაქტორები არის სრულად ამოწურული. ჩვენ საშუალოვადიან პერიოდში ველოდებით ლარის გამყარებას. ამავე დროს კიდევ ერთხელ ხაზი გაესვა იმას, რომ არც სახელმწიფო ბიუჯეტის ოპერაციებს და არც რეფინანსირების სესხებს ლარის გასვლით კურსზე უარყოფითი ზეგავლენა არ მოუხდენია და, რაც მთავარი და მნიშვნელოვანია, საქართველოს ფინანსთა მინისტრო, საქართველოს ეროვნული ბანკი, მთავრობა შევთანხმდით, რომ ჩვენს ხელთ არსებულ ყველა რესურსს გამოვიყენებთ იმისათვის, რათა არ დაუშვათ მომავალში ასეთი ტიპის რყევები. დღევანდელი შეხვედრა მიმდინარეობდა იმ ფონზე, როდესაც საპარლამენტო ოპოზიციის 39-მა დეპუტატმა უკვე ხელი მოაწერა სპეციალურ სარჩელს და რომელსაც უკვე ისინი ხვალ შეიტანენ საკონსტიტუციო სასამართლოში. ოპოზიციის წარმომადგენლები აპროტესტებენ ეროვნული ბანკის შესახებ კანონში მიღებულ ცვლილებებს და აცხადებენ, რომ ცვლილებების შემდეგ ბანკს საკუთარი კანონით მინიჭებული უფლებამოსილებების შესრულების საშუალება აღარ რჩება. შესაბამისად, ახლად შექმნილი ზედამხედველობის სამსახური არის არაკონსტიტუციური და ამ საკითხთან დაკავშირებით აუცილებლად სასამართლო უნდა იმსჯელოს. ოპოზიციის წარმომადგენლები საკმაოდ ოპტიმისტურად არიან განწყობილნი და აღნიშნავენ, რომ ზედამხედველობის სამსახური მუშაობას ვერ გააგრძელებს. ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ სარჩელს მოვიგებთ, ვინაიდან ეს ეწინააღმდეგება კონსტიტუციას. ეხლავე ვაფრთხილებ ბატონ ტურავას, რომ ეხლავე გავიდეს ბიულეტენზე, იმიტომ რომ ეს არ მოეწონება ბატონ ბიძინას. ჩვენი იმედით ეს გადაწყვეტილება იქნება ჩვენ სასარგებლო და საკონსტიტუციო სასამართლო გააუქმებს იმ კანონს, რომელი კანონითაც შეიქმნა ზედამხედველობის სამსახური და შესაბამისად ზედამხედველობის ფუნქცია კლავაც დაბრუნდება ეროვნულ ბანკში და ის აღდგება მის კონსტიტუციურ ფუნქციებში. აქედან გამომდინარე, ის გადაწყვეტილებები, რა გადაწყვეტილებებიც იქნა მიღებული აქამდე დაკომპლექტების წესთან დაკავშირებით შირები და სხვა კანდიდატებთან მიმართებაში იქნება გაბათილებული. რა გავლენას მოახდენს ზედამხედველობის ახლად შექმნილი სამსახური ეროვნული ვალუტის კურსზე? ამ საკითხთან დაკავშირებით მართველი გუნდის წარმომადგენლები კომენტარების გაკეთებას და პროგნოზების გაკეთებისგანაც ჯერჯერობით თავს იკავებენ. როგორც მართველი გუნდის წარმომადგენლები აღნიშნავენ, საკონსტიტუციო სასამართლოში დაგეგმილი სარჩელი, ეს არის ის პოლიტიკური წყალგამყოფი, რომელიც შეიქმნა თავად პარლამენტში გმით მყოფ პარტიებში. მართველი გუნდის წევრები ეჭვობენ, რომ სწორედ აღნიშნული სარჩელით დადასტურდა ნაციონალური მოძრაობისა და თავისუფალი დემოკრატების გარკვეული შესაძლოა მომავალი პოლიტიკური ალიანსიც. მართველი გუნდის წევრები ასევე აცხადებენ, რომ ზედამხედველობის სამსახური ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ ლარის კურსთან დაკავშირებით რაიმე ტიპის რყევები აღნიშნულ კურსთან და მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით მნიშვნელოვანი ზეგავლენა მოახდინონ სწორედ ზედამხედველობის სამსახურის თანამშრომლებმა.
თავიდანვე როდესაც ვიღებდი ამ კანონს, ვთქვი რომ ეს კანონი შეიძლება გახდეს ხალგანყოფი, რომელიც პოლიტიკურ სპექტს ორნაწილად გაყოფს. მე ვთქვი ჯერ კიდევ მასში, როცა ვიხილავდით, ვიდრე მივიღებდით ამ კანონს და რაც მე მგონი მართლა. უფრო დობი თაქჭურილი პირებით დაკომპლექტებული სააგენტოს მეშვეობით მოხდება საფინანსო ზედამხედველობა და ის ვინც ხელშეუშლის ამ ცვლილებას, ის ცალსახად უკვე ამბობს იმას, რომ ის ენდობა მხოლოდ და მხოლოდ ეროვნული ბანკის იმ შემადგენლობას, ხელმძღვანელობის იმ შემადგენლობას, რომელიც დაგვიტოვა სააკაშვილისა და ადეიშვილის ხელისუფლებამ. საქართველოს სასამართლოში შეტანილი საკუთარი ბუნებრივია ვერ შეაჩერებს მათ მოღვაწეობას, მე ვიმედოვნებ, რომ ისინი უკვე შეუდგნენ და შეუდგნენ უკვე სწორად მუშაობას და მათი მუშაობა იქნება წარმატებული. ნახო, დანარჩენს მოგვიტანს მოვლენები. ზედამხედველობის სამსახურის წევრებმა დღეს პირველი სამუშაო შეხვედრა გამართეს და ძირითადად აღნიშნული შეხვედრა ეძღვნებოდა საორგანიზაციო საკითხებს. მისი წარმომადგენლები აღნიშნავენ, რომ ისინი მედიასთან ურთიერთობას უახლოეს მომავალში აპირებენ და კონკრეტული გეგმების შესახებაც ისაუბრებენ. მე დასასრულს კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ეროვნული ბანკის პრეზიდენტსა და ეკონომიკური გუნდის წარმომადგენლებს შორის თავრობის კანცელარიაში სულ ცოტა ხნის წინ დასრულდა შეხვედრა და შეხვედრის დასრულების შემდეგ კომენტარები კეთდება პრემიერისა და ეროვნული ბანკის პრეზიდენტის სწორედან როგორი იქნება აღნიშნული შეხვედრის შედეგი და როგორია მთავრობის გეგმები ამის შესახებ უკვე ჩვენს შემდგომ გამოშვებაში 2030-ის მაყურებელი შეხვდებით. მადლობ, მიშა ფეიქრიშვილი გვერდთვებოდა პირდაპირ ეთერში.